მე ევა ვარ და ხანდახან მგონია რომ მხოლოდ ტრიალი თუ გამოგვაფხიზლებს, ამიტომ უნდა ვიტრიალოთ, ვიტრიალოთ, ვიტრიალოთ. მერე თავბრუ დაგვეხვევა. მერე მოვინდომებთ რომ გავისეირნოთ, მე სანაპიროზე ვსეირნობ ხოლმე, მერე მზის აბაზანებს მივიღებთ, კარგად დავინახებით მზეს. ბევრს ვიფიქრებთ, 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 კიდევ ვიფიქრებთ. პოლიტპატიმრებზე ვიფიქრებთ, მათ ოჯახებზე ვიფიქრებთ, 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 ვიფიქრებთ. ბევრს, ბევრს, ძალიან ბევრს ვიფიქრებთ. ბოლოს გადავწყვეტთ, რომ ცოტა არ გვაწყენდა ფეხების ცივ წყალში დასველება, სანამ მაგას ვიზამდით. ისევ ვიფიქრებთ, მერე გავბედავთ, ცივ წყალში ფეხებს ჩავყოფთ და იქნებ გამოვფხიზლდეთ. მოვსმინეთ.